მოგესალმებით ყველას. მე ვარ ნანუ და ეს არის ჩემი YouTube-ის არხი. თუ ჯერ არ გაქვთ გამოწერილი, ასე ვთქვათ, მოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ჩემი ახალ-ახალი ვიდეოები. ასევე მეგობრებო, სადმე ჩაგიმატებთ ჩემს Instagram-საც, შეგიძლიათ გადახვიდეთ და გამომყვეთ Instagram-ზეც. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ჩვენ მივდივართ პოლიკლინიკაში. დილას ჩვენ უკვე ვიღავით, მაგრამ დილას გჭირდებოდა მხოლოდ ანალიზის ჩაბარება. დილას არ იყო ექიმი, მეორე სმენაში მუშაობს, ამიტომ დღეს მივდივართ საღამოს ისო პოლიკლინიკაში, სადაც უკვე გვეტყვიან ანალიზების პასუხს და მოგცემენ სავარაუდოდ ჯანმრთელობის ცნობას, რომ ორ შაბათიდან ალექსანდრა წავაგზავნოთ ბაღში. პოლიკლინიკის შემდეგ მივდივართ სავაჭრო ცენტრში, რომ ალექსანდრასთვის ვიყიდოთ ფეხსაცმელები. სამწუხაროდ გამოწერას უკვე ვეღარ ვასწრებ, ეს რა ისმინდა ჩემო. სამწუხაროდ გამოწერას ვეღარ ვასწრებ, ჩვენთან ძალიან აცივდა, უკვე სულ წვიმებია, ძალიან აცივდა და ამიტომ გამოწერას ყველაზე ცოტა 15 დღე სჭირდება და მოკლედ 15 დღე ალექსანდრას ბოტასებით ნამდვილად ვერ ვატარებთ ბაღში, ამიტომ ეხლა მივდივართ, რომ შევურჩიოთ ფეხსაცმელი. ზამთრის ფეხსაცმელი სავარაუდოდ და აუცილებლად გჭირდებოდა ალექსანდრას წაყვანა, იმიტომ რომ ზოგი ფეხსაცმელი მაგალითად 24 აქვს კარგად, ზოგი არის რომ 23 აქვს კარგად, ზოგი არის რომ 25 აქვს და მოკლედ რაღაცა ძალიან ესე უცნაურად ამ ბრენდებს რაღაცნაირად უცნაურად აქვს ზომები და მოკლედ ძალიან მიჭირს ხოლმე ალექსანდრას გარეშე ფეხსაცმლის არჩევა. ამიტომ გასაგებია, რომ ალექსანდრა ავადი იყო და არ ღირს სავაჭრო ცენტრებში მისი ტარება, მაგრამ უბრალოდ სხვანაირად ვერ შევძლებთ, სხვანაირად ვერ ვუყიდით, ამიტომ ვუყიდო, ან პატარა კონდეს, ან დიდი კონდეს, მერე უნდა წავიდე ისა შევაცვლევინო ველოდო, რომ დილას როგორც ნახეთ, გქონდა ძალიან გემრიელი საუზმე. ვისაუზმეთ ძალიან გემრიელად, მაგრამ ცოტა გვიან ვისაუზმეთ, იმიტომ რომ დილას როგორც გითხარით, ალექსანდრა ყავდა წაყვანილი ანალიზებზე და ყოველთვის ანალიზებს ვაბარებთ უზმოზე და საღამოს უკვე დილას რო ვიცით რომ ჩასაბარებელი გოქვს ანალიზები, საღამოს უკვე სამსარეულოში ყველაფერს ვმალავთ, იმიტომ რომ ალექსანდრა რო იღვიძებს, ეგრევე ამბობს ნიამ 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 და მოკლედ ამიტომ ყველაფერი იმალება ხოლმე საღამოს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ანალიზები ყველაფერი კარგად არის და მოგცემენ ჯანმრთელობის ცნობას. როგორც ხედავთ, აი უკან უკვე ალექსანდრა გადასარევად გრძნობს თავს. კიდევ ახლა ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არ დამიწერენ წინასავით, რომ ბავშვი ჩახუთა ქუჩიო და ქუდი მაინც მოხადეო. არსად არ ჩამიხუთი ალექსანდრა, უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან ძალიან ცივა და მანქანა უცბად ართვება. და ამიტომ ეხლა ჩვენთან არის ესეთი სიგრილე მანქანაში და დამიჯერეთ, რომ ალექსანდრას არ ცხელა, თქვენ არ ინერვიულოთ, ვინც ასეთ კომენტარებს მიწერთ. თქვენ არ ინერვიულოთ, ალექსანდრა ძალიან კარგად და კომფორტულად გრძნობს თავს. აი ესეთი ამბები, მეგობრებო. ეხლა წავიდეთ პოლიკლინიკაში და მერე იქიდან წავიდეთ სავაჭრო ცენტრში, რაც თქვენ ყველაზე ძალიან გიყვართ. სხვათა შორის ყველაზე კარგი ნახვები ჩემს ვიდეოებს აქვს, როდესაც არის რაღაცა შოპინგზე, როდესაც აი სადღაცას გავდივარ, მაქსიმალურად გაინტერესებთ ქალაქი გაჩვენოთ, მაქსიმალურად გაინტერესებთ ეს სავაჭრო ცენტრები და მე ნამდვილად არ მეზარება, როდესაც მივდივარ და თან გაგიყოლოთ, გაჩვენოთ ეს ყველაფერი. ყოველთვის, აი მართლა ყოველთვის მეც მაინტერესს ხოლმე სხვა ქვეყანაში როგორ ხდება, ვისა დადის, იქ როგორ არის, აი მოკლედ მეგობრებო, გამოვედით პოლიკლინიკიდან, ყველაფერი კარგად არის, ალექსანდრას მისცეს ჯანმრთელობის ცნობა და ორ შაბათიდან ჰაიდა წავა მოკლედ ბაღში. ძალიან მიხარია, სიმართლე გითხრათ, ძალიან მიხარია, რომ ჩემი შვილი აღარ არის ავად და ძალიან მიხარია, რომ ბაღში წავა და ცოტა ესე დავისვენებ, იმიტომ რომ ეს კვირაც ძალიან დაძაბული ვიყავი, აი მართლა იმენა დაძაბული ვიყავი, განა ის, რომ ალექსანდრა მაწუხებდა სახლში არა, უბრალოდ ანუ თენ დღის განმავლობაში ხარ დაძაბული, რომ აი ბავშვთან რო ხარ და ხან თამაშობ, ხან რაღაცა ხან უყურებ, რომ ის რო თამაშობს რაღაცას ანაწურეს, ეს არ გააკეთოს, ძალიან დაძაბულად ვიყავი და ამიტომ ახლა ცოტას დავისვენებ ორ შაბათიდან. დღეს რა გეგმები გვაქვს? დღეს არ ვიცი რა გეგმები გვაქვს, პრინციპში არის პარასკევი, შეიძლება რამე ფილმის ყურება და კიდე რას გავაკეთებდით?
ალბათ არ ვიცი, მეტი არაფერი არ ვიცი. მეგობრებო, ეს არის ჩვენი სავაჭრო ცენტრი, რომელიც ძალიან დიდია, როგორც ხედავთ. აი ესე, ყველაფერი სავაჭრო ცენტრია. აქ რაღაცა რეკლამები ჩამოხსნეს და საბარაუდოდ გააკეთებენ ახლოს, არ ვიცი. დავდივართ ხოლმე ხშირ შემთხვევაში აქ, იმიტომ რომ არის ჩვენ სახლთან ახლოს, არის ყველაფერი გარდა ზარა და H&M-ისა. ყველაფერია ძალიან მომწონს ეს სავაჭრო ცენტრი და მიხარია რომ ჩვენ სახლთან ახლოს არის. რაღაცები უკვე შევარჩიეთ, არის ერთი ცალი, აი ესეთი. დიდათ აღფრთოვანებული ნამდვილად არ ვარ. შემდეგ აი ეს მომეწონა. ნახეთ როგორია. ძალიან ნაზია, ლამაზია, მაგრამ ივანმა მთხოვა რომ კიდე სხვა მაღაზიებშიც ნახოთო. კიდევ არის აი ესეთი. მაგრამ დიდათ არც ეს არ მოგწოს. არის სხვადასხვანაირები, მაგრამ სიმართლე გითხოთ, ის საერთოდ არ მომწონს აი ესეთი ფერები. არის კიდევ აი ესეთი. Ну, ეს ცოტათი ნორმალურია, არა უშავს. Извините, можно я пройду? Сейчас приду. Ага. Агар შემიძლია ალექსანდრა იქი თავისთვის ეძებს რაღაცებს. კიდევ ნახეთ როგორები. კიდევ ვიყო აი ესეთი. მაგრამ ну, როგორც გითხარით, არ ვარ აღფრთოვანებული აი ესეთებით. ესეთია რაღაცა. კიდევ არის აი ესეთი ნახე. ვფიქრობ რომ ძალიან თბილი უნდა იყოს. ეს არის მოკლე, ალექსანდრასთვის მოკლე იქნება. პრინციპში ესენი ყველა მოკლეა. და всё, მეტი ისეთი არჩევანი აქ არაფერი არ არის. ალექსანდრა რაღაცებს ეძებს. ალექსანდრა არის ფანი, ბოტების ფანი. У тебя же есть такие, вот смотри. У тебя же есть такие уже. Айс ყველაფერი თვითონ არჩია. Я это вот отнесу, чтобы она не увидела. არ ვიცი სადიდა, მაგრამ აი აქ დავდე. ვიყავით მაღაზიაში, ფეხსაცმელების შესარჩევად, მაგრამ ჯერჯერობით ვერაფერი ვერ ვიყიდეთ, მაგრამ ალექსანდრამ თავისთვის აბადოკი აირჩია. ეს არის პირველი აბადოკი, რომელიც ასე ალექსანდრამ აარჩია და თავზე უკეთია. აბადოკს არ იჩერებს არავითარ შემთხვევაში, მაგრამ ეს იმდენად მოეწონა. ბევრჯერ მოვაძრე, მეთქი არ გამოიყენებსო, მაგრამ ბევრჯერ აიღო ისევ და მოკლედ აღარ დავაბრუნე უკან. კიდევ პარკში უდევს რაღაცა თმის სამაგრები უყიდე და კიდევ უყიდე ასეთმის საწმელისი წებოვანი როლიკი თუ როგორ ცდია მოკლედ. და მოკლედ ეს აბადოკი ალექსანდრას ძალიან უხდება და პრინციპში ბახშიც გამოიყენებს. ალექსანდრა რაღაცა ძალიან ჭკვიანურად მოგყვება. ალექსანდრასთვის ავიღე აი ესეთი კალგოტკები და ეხლა კიდევ ბოშთა განყოფილებაში გადავდივართ და რაღაცებს დავათვალიერებთ. და ნახავთ რა აქვთ. ალექსანდრას ხოთაშორის სახით არის ვაიტიკი ჰოუმი. ძალიან მაინტერესებს რეები იყიდება და მე უკვე აქეთ გადმოვინაცხრებთ და დავათვალიერებ რაღაცებს. Пойдём, Александр, дальше. О, там точно есть для Хэллоуина, я уже вижу. Моклет, мეგობრებო, Хэллоуинის კოსტუმები გადავიფიქრეთ, იმიტომ რომ აი ეს კაბა ღირს 35 რუბლი და ცოტა არ იყოს 35 რუბლი მენანება კაბისთვის, აი ესეთი კაბისთვის, რომელსაც გამოიყენებს ოქტომბრის ბოლომდე და всё. Амас укурет реები აუჩი. Александра, ты себе трусы берёшь? Александра. Что ты себе взяла? Покажи. Покажи, что у тебя там есть. А это что? Ой, как красиво. Не могу. Ты только смотри на неё. Это трусы, да, Александра? Да, правильно. Ты любимая моя. Ой, как красиво. Александра, тебе нравится? Всё примерила, да? Всё покупаем? Да. Хорошо, покупаем. Его именно хотела сахарлоба. Чекис дасадеби, салфетки. Ღირს 9 რუბლი. ეს არის უფრო დიდები. კიდევ პლედებია ესეთი.
ლამაზები, ბალიშები, სხვათა შორის აი ესეთი მაქვს სახლში. ეს არის ძალიან კარგი, წვანე, ნახეთ რა ლამაზი ფერია, მაინტერესებს ცალკე თუ იყიდება გადასაკრავი. 27 რუბლი ღირს. Вау, ты хоть наси красиво вот так. Тебе такое нравится? Да. Ты куда летишь, Александра? Ты куда? Ты куда едешь отдыхать? Александра? Кто это? Кто это? Тетя? Тетя такая, да? Скажи тете пока-пока. Скажи тете пока-пока. Блин, а смотри, что она не дома. Тете пятерку дает? Ой, пожалуйста. Все, скажи пока-пока. Пока, тетя, скажи. Მეგობრებო, რომ იცოდეთ, სად მოვედით ახლა ძალიან შემთხვევით. Და აქვე ახლოს ნახეთ რა მაგარია. ნახეთ რა ლამაზია. უკვე ჩვენთან გაიხსნა მაღაზიები, გიშდები. ჭკუა მეკეტება. უკვე ჩვენთან გაიხსნა ესეთი მაღაზიები. სადაც იყიდება ესეთი ძალიან მაგარი სათამაშოები, ხა დაგათვარიელებინებთ ყველა. ნახეთ რა სილამაზეა. როგორ არ უნდა მოგწონდეს, ამის გამოყენება ჩვეულებრივ თავზე ბანტადაც შეიძლება. ღირს 24 რუბლი. ნახეთ რა სილამაზეებია. გარდა ამისა, ამას შეხედეთ. ნახეთ რა ლამაზია. აი ესენი არის ძალიან ლამაზი. ხმართ ეს არის ღაპარი რაღაცა საოცრება. ნახეთ რა ლამაზია. Да? Это нахет раз сила мазия. Нахет рогори ламазия. Эх, мы моведи да видяхе. Рогори ламазия, рогори ламазия. Зан, сила мазебия, маграм. Ро аргачуенот, аршем длия, цалия ламазебия. Нахет. Нет, пол магазина нам не надо, но что-то надо. Давай-ка я поношу. Сейчас, Александра, мы тебе что-то купим. Как раз и на трезвитях беру. На дзвисхи с сатамашевыш шецва минда. Да он даще уцвало рагаца с хуаперевши минда амцелс. Да в пик роброт и телши хуаргава цхатка рагаца. Момент раз саукуни албат. Цитилши арм кония надвисхе, ყოველთვის რაღაცა ისეთი ღია ფერებში მოქვს ხოლმე ჩემი надвисхеები. აქ ნახეთ როგორი სილამაზეებია. მასურეთ. მასურეთ ლამაზია. ბალერინები. Какая зая может такую тебе? Смотри, кто тут? Зая. Зая. Тогда это положим, а заю возьмем. Нет? Хорошо. Посмотрим, выберем. Нахет. Сам цухарот Александра арапер саргуац. Дес миндота колапери ткуэнтвис деталурат мечуэне бина. Маграм сам цухарот Александра арапер сарматтис. Маграм ме Александра сродисац гавушу бахши ауцват мовалак. Да сад тават гачуэне бт колапер сарматтис.
მაგრამ ეს არის სიყვარული და სილამაზე. ნახეთ რა მაგარია. აი ესეთი სათამაშოებით რომ ორთავ ნაძვის ხეს, ხო წარმოგიდგენიათ რა სილამაზია. ხედეთ რა ლამაზია. ძალიან მომწონს. მე მქონდა რაღაცა ამ ფერში ყოველთვის ნაძვის ხე, რაც აქ ვცხოვრობ და ეხლა სავარაუდოდ გადავალ წითელზე და წითლით გავაკეთებ ამ წელს. არ ვიცი ზუსტად. ნახოთ. Белка целуется, папа, ты не видишь, белка. Смотри, кто это? Это же белка, да? А это что? Дед Мороз, Александра, видишь? Говорит, смотри, Дед Мороз что говорит? Как говорит Дед Мороз? Правильно, пойдем. Скоро Новый год, Александра. Покажи. Ехла мне актунах эти чита. Аутсилбот минда авиго. Нахет кал, эс хо календария ки, нахет ра ламазия. Я момцонс, ყველაფერი момцонс. Эс магазия ари рагаца схапари, мეგობრებო, აქ რომ მოვიდიოთ, ვიკარგები. ოფა. Нахет. Чукари на чадот. Асат хоти рубли, герс да хлопит $100. Акет рахтеба. Акет асети сила мазебия. Акет. Ყველაფერი ძალიან ლამაზია, წავიდეთ ჭიქებისკენ. ხო იცით, მე როგორ მეკეთება ჭიქებზე? ძალიან მიყვარს. ნახეთ როგორებია. Მაგრამ აი დღესაც ვიცხდი რაღაცნაირად ფიალა მინდა. ფიალა ქვია ხო ალბათ. ნახეთ რა მასია. ეს ანიღერს 24 რუბლის, ხო და შეიძლება არც თუ ისე ძვირია. ამას უყურე. გამაგარია.